მოგესალმებით, ვაგრძელებთ ბიოლოგიის გზამკვლევის განხილვას, რომლის მიზანია პანდემიის პირობებში ხელი შეუწყოს სწავლასწავლების პროცესი წარიმართოს მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მიზნების შესაბამისად. აღნიშნული გზამკვლევი მეცხრე კლასისა და ისე ფუძნება ორ ძირითად რესურს: სახელმძღვანელოს, რომლის ავტორებიც არიან ნანა ზაალიშვილი და თინათინ ზარდიაშვილი, გამომცემლობა ტრიასი და ასევე ერთ-ერთ ძირითად რესურსად აქ გამოყენებულია ტელესკოლის გაკვეთილები. შეგახსენებთ, რომ მეცხრე კლასში გვაქვს ოთხი სავალდებულო თემა: ადამიანის მარეგულირებელი სისტემა, შეგრძნების ორგანოები, რეპროდუქციული სისტემა და ჯანმრთელობა, სახეობა, პოპულაცია. დღეს პირველ თემას განვიხილავთ: ადამიანის მარეგულირებელ სისტემას და კონკრეტულად მეორე კომპლექსურ დავალებას. დავიცოთ თავი პოლიომიელიტისგან. აღნიშნული კომპლექსური დავალება, როგორც ვხედავთ, ორ სამიზნე ცნებას მიემართება: სტრუქტურა და ფუნქცია, ჯანმრთელობა და დაავადება. მოდი გავიხსენოთ, რომ ბიოლოგიაში საბაზო საფეხურზე გვაქვს ხუთი სამიზნე ცნება: აღნიშნული ორი, სტრუქტურა და ფუნქცია, ჯანმრთელობა და დაავადება, ბიომრავალფეროვნება, კვლევა და სასიცოცხლო თვისებები. სამიზნეცნებები გრძელვადიანი მიზნებია. სამიზნეცნებები აერთიანებს გარკვეული სახის მკვიდრ წარმოდგენებს და ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის: საკითხების და თემების დამუშავების დროს ისე წარმართოთ სწავლასწავლების პროცესი, რომ მოსწავლეებში ხელი შეუწყოთ სამიზნეცნებების მკვიდრი წარმოდგენების ჩამოყალიბებას. აღნიშნული კომპლექსური დავალებაც სწორედ ამ მიზნით არის შექმნილი და ამას ემსახურება. მისი დანერგვის პროცესში ეს ძალიან კარგად უნდა გვახსოვდეს. მოდით უფრო დეტალურად განვიხილოთ მოცემული კომპლექსური დავალება. ნახოთ, რა ეტაპებისგან შედგება, რა რესურსებია გამოყენებული, რა აქტივობებია გამოყენებული დანერგვის პროცესში და გავეცნოთ მის შინაარსს. მანამდე უნდა ვთქვათ, რომ ადამიანის მარეგულირებელ სისტემას განვიხილავთ, ადამიანის კონკრეტულად ადამიანის ნერვული სისტემის აგებულებას და მნიშვნელობას და ქვესაკითხად მოცემულია ნერვული სისტემა და რეფლექსური რკალი. რაც შეეხება ქვეცნებებს, აქ შემდეგი სახის ქვეცნებები მუშავდება: ნეირონი, აქსონი, დენდრიტი, მიელინის გარსი, სინაფსი, ნეირომედიატორი, გრძნობიარე ნეირონი, მაოძრავებელი ნეირონი, ჩართული ნეირონი, ნერვი, რეფლექსური რკალი, პოლიომიელიტი. და უშუალოდ კომპლექსური დავალების პირობა ასეთია: პოლიომიელიტი საშიში ვირუსული დაავადება, რომლითაც ყველაზე ხშირად ბავშვები ავადდებიან. ვირუსი ზურგის ტვინის მამოძრავებელ ნეირონს აზიანებს. დაავადება მძიმე სიმპტომებით ხასიათდება. ბევრ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც, პოლიომიელიტზე ვაქცინაცია აცრების კალენდარში შედის. წარმოიდგინე, რომ უნდა დაარწმუნო აცრებისადმი სკეპტიკურად განწყობილი მშობლები პოლიომიელიტზე ვაქცინაციის აუცილებლობაში. ამისთვის მოამზადე ვიდეო მიმართო, რომელშიც ხაზგასმით წარმოაჩენ: როგორია ზურგის ტვინის აგებულების თავისებურება, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს პოლიომიელიტის გამოწვევა ზურგის ტვინის ფუნქციებზე, როგორია პოლიომიელიტისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, გამომწვევი მიზეზები და როგორ შეგვიძლია ავირიდოთ ეს დაავადება თავიდან, რატომ არ ავადდება პოლიომიელიტით ყველა ადამიანი, რა გვიცავს მისგან. ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან აქტუალური თემაა აცრები, აცრების კალენდარი, დაავადებებისაგან დაცვა ვაქცინაციით და ფიქრობ, ძალიან დაინტერესდებათ თქვენ მოსწავლეებს აღნიშნული კომპლექსური დავალება. როგორც ვხედავთ, კომპლექსური დავალების შეფასების კრიტერიუმები მართლაც მიემართება სამიზნეცნების მკვიდრ წარმოდგენებს და ეს აღნიშნები, რომელსაც მე ახლა მოვნიშნავ, სწორედ ამაზე მიგვითითებს. აი, მაგალითად, პირველი შეფასების კრიტერიუმი, როგორია ზურგის ტვინის აგებულების თავისებურება, მიემართება სტრუქტურის და ფუნქციის, აი ამ მოცემული სამიზნეცნების პირველ მკვიდრ წარმოდგენას. მოდით გავიხსენოთ
აღნიშნული სამიზნეთდებების მკვიდრი წარმოდგენები, ანუ რა არის ჩვენი გრძელვადიანი მიზანი ამ შემთხვევაში, რატომ ვაკეთებთ ამ კომპლექსურ დავალებას, რატომ გვინდა რომ დავნერგოთ აღნიშნული კომპლექსური დავალება, გარდა იმისა რომ ვთქვათ ეს თემა აქტუალურია. Პირველი სამიზნეცნება, რომელსაც მიემართება აღნიშნული კომპლექსური დავალება, არის სტრუქტურა და ფუნქცია. მისი მკვიდრი წარმოდგენები ასეთია. ბიოლოგიური სისტემა ორგანიზაციის ყოველ დონეზე შედგება სხვადასხვა სტრუქტურისგან. ბიოლოგიური სისტემის სტრუქტურა შეესაბამება მის ფუნქციას და ქმის ერთ მთლიანობას. გარემო პირობები გავლენას ახდენს ბიოლოგიური სისტემის აგებულებასა და ფუნქციებზე. მომდევნო ანუ მეორე სამიზნეცნება, ეს არის ჯანმრთელობა და დაავადება, რომელსაც მიემართება აღნიშნული კომპლექსური დავალება. შესაბამისად, მისი შეფასების კრიტერიუმებიც არის მკაცრ კორელაციაში მოცემული სამიზნეცნების მკვიდრ წარმოდგენებთან. ჯანმრთელობა არის ადამიანის მდგომარეობა, რომლის დროსაც შენარჩუნებულია ჰომეოსტაზი და შრომის უნარიანობა. მათი დარღვევა კი განაპირობებს ავადობას. Სხვადასხვა დაავადებას აქვს განსხვავებული გამომწვევი მიზეზები, სიმპტომები და პრევენციის გზები. Იმუნიტეტი არის ორგანიზმის უნარი დაიცვას მისი ჯანმრთელობა. ჯანსაღი ცხოვრების წესის დარღვევა იწვევს იმუნიტეტის დაქვეითებას და ხელს უწყობს სხვადასხვა დაავადების განვითარებას. გარემოს დაცვითი ღონისძიებები მნიშვნელოვანია ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის. Ეს რაც შეეხებოდა აღნიშნული სამიზნეცნების მკვიდრ წარმოდგენებს. Მოდით ახლა მთლიანობაში გავიაზროთ, როგორ შეიძლება დაინერგოს კომპლექსური დავალება საკლასო ოთახში. Პირველ რიგში უნდა მოხდეს კომპლექსური დავალების პირობის წარდგენა, ეს არის უმნიშვნელოვანესი ეტაპი. შემდგომ სხვადასხვა რესურსების გამოყენებით, ეს რესურსები შეიძლება სახელმძღვანელოდანაც იყოს და თვითონ სახელმძღვანელო, ასევე დამატებითი რესურსებიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ სხვადასხვა აქტივობების საშუალებით, ქვეცნებები, ქვესაკითხები დამუშავდება და შესაბამისად გავდივართ გრძელვადიან მიზნებზე. Ანუ ხელს უწყობთ მოსწავლეებში მკვიდრი წარმოდგენების ჩამოყალიბებას. Ამ შემთხვევაში ორი სამიზნეცნების სტრუქტურისა და ფუნქციის და ჯანმრთელობა და დაავადების. Არ უნდა დაგვავიწყდეს საკვანძო შეკითხვა. საკვანძო შეკითხვა ამ შემთხვევაში ასე ჟღერს. როგორ წარმოვაჩინო ვიდეო მიმართვაში, რა მნიშვნელობა აქვს პოლიომიელიტის საწინააღმდეგო ვაქცინაციას. ეს შეიძლება როგორც მაპროვოცირებელი შეკითხვა ისეც დავსვათ. Ან გავიაზროთ შემდეგნაირად. Შეკითხვა, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს მას შემდეგ, რაც მოსწავლე უკვე იმუშავებს აღნიშნულ კომპლექსურ დავალებაზე, გაეცნობა მოცემულ საკითხებს. Უფრო დეტალურად ეტაპების და ნაბიჯების შესახებ. Როგორც სქემიდან ხედავთ, ორი ეტაპისგან შედგება კომპლექსური დავალების დამუშავება. Მოიცავს ორ ეტაპს. Და მოდით ახლა განვიხილოთ თითოეული ეტაპი. Პირველი ეტაპი ეს არის კომპლექსური დავალების ფორმა. Კომპლექსური დავალების ფორმის დროს უშუალოდ საუბრობთ იმაზე, თუ რა ფორმით მოუწევთ მოსწავლეებს საკუთარი ცოდნის წარმოჩინება. Ამ შემთხვევაში ეს არის ვიდეო მიმართვა. Შეიძლება თქვათ აქ უბრალოდ აღნიშნული სურათი გამოვიტანოთ როგორც რესურსი და თქვათ დავსვათ ასეთი ტიპის შეკითხვები, როგორი უნდა იყოს ვიდეო მიმართვა, რა ნიუანსები უნდა გავითვალისწინოთ ვიდეო მიმართვის მომზადების დროს, როგორ უნდა მოვამზადოთ ვიდეო მიმართვა. ასევე შეიძლება აქ დავსვათ ასეთი ტიპის კითხვები, რომელი აცრა გაქვს ჩატარებული, რა იცი პოლიომიელიტის შესახებ და ასე შემდეგ. მე მინდა ასევე ხაზი გაუსვა იმას, რომ მოცემული შეკითხვები, მოცემული აქტივობები და რესურსები მხოლოდ და მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათს ატარებს და თქვენ შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებრ შეცვალოთ. რაც შეეხება აქტივობებს, რომლებიც უნდა განხორციელდეს პირველ ეტაპზე, არის შემდეგი სახის. Პირველი ეს არის კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა, ხოლო მეორე ეს არის ვიდეო მიმართვის მაგალითი შეიძლება ვთქვათ წარმოვაჩინოთ მოსწავლეებთან, ანუ უბრალოდ ვთხოვოთ რომ გაიხსენონ ეფექტური ვიდეო მიმართვა და მისი მახასიათებლები. რა შეეხება მეორე ეტაპს, მეორე ეტაპზე უნდა დამუშავდეს შეფასების კრიტერიუმები ცალ-ცალკე და შესაბამისად უნდა მოხდეს შესაბამისი რესურსების შემოტანა, აქტივობების განხორციელება
და შეკითხების დასმა. Ამ შემთხვევაში პირველ ნაბიჯზე განვიხილავთ ისეთ რესურსებს და ისეთ აქტივობებს, რომლებიც მიმართული იქნება პირველ შეფასების კრიტერიუმზე. Მე გაგახსენებთ, რომელი არის პირველი შეფასების კრიტერიუმი, როგორია ზურგის ტვინის აგებულების თავისებურება, პირველ და მეორე შეფასების კრიტერიუმს მიემართება, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს პოლიომიელიტის გამომწვევმა ზურგის ტვინის ფუნქციებზე. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ მეორე ეტაპის აქტივობებს და რესურსებს, აქ რესურსებად გვაქვს ილუსტრაცია სახელმძღვანელოდან გვერდი 26, პარაგრაფი 1, 2, 1 და ძალიან ბევრი საინტერესო რესურსი არის აქ განხილული. მოდით ერთად დავათვალიეროთ ეს რესურსები და ვნახოთ რა არის შემოთავაზებული გარდა ტელესკოპის ორი გაკვეთილისა, რომელზეც მე თავში უკვე ახსენე ეს გაკვეთილები ერთი ნერვულ სისტემას მიეკუთვნება, ხოლო მეორე გაკვეთილი მიეკუთვნება ენდოკრინულ სისტემას და ეხება უფრო სწორად ენდოკრინულ სისტემას. ასევე აქ გვაქვს ძალიან საინტერესო ვიდეო რესურსები ჩადებული. აღნიშნული ვიდეო რესურსი უშუალოდ ეხება თუ როგორ ხდება ინფორმაციის გადაცემა ერთი ნეირონიდან მეორეზე ნეირომედიატორის საშუალებით. მეორე რესურსი იგივე ეტაპში, პირველ ნაბიჯში, მეორე ეტაპის პირველ ნაბიჯში არის კოლორადოდან და აქ არის membranum potentialze, ძალიან საინტერესო რესურსი ჩადებული, ერთგვარი სიმულაცია, რომელიც შეგიძლიათ თქვენ მოსწავლეებთან ერთად განიხილოთ. ასევე აქ გვაქვს ვაქცინაციის კალენდარი, რომელსაც გამაცნობთ ჩვენს მოსწავლეებს. რა შეეხება აქტივობებს, აქ პირველ აქტივობა შეიძლება განიხილოთ ნერვული ქსოვილისა და ნერვული უჯრედის აგებულება, ნეირონების კლასიფიკაცია, მესამე აქტივობად რეფლექსური რკალის აგებულების გაცნობა და მოდელის მომზადება. მით უმეტეს, რომ რესურსებში დევს ისეთი ვიდეო ფაილი, რომელშიც სწორედაც განხილულია თუ როგორ ხდება რეფლექსური რკალის შეკრა და როგორ ხდება ინფორმაციის გადაცემა. რაც შეეხება შეკითხვებს, შეკითხვები არის შემდეგი სახის: რომელი უჯრედებისგან შედგება ნერვული ქსოვილი, რა მნიშვნელობა აქვს ნეირონებს და გლიურ უჯრედებს, რა ნაწილებისგან შედგება ნეირონი, რა მსგავსება და განსხვავება მამოძრავებელ მგრძნობიარე და ჩართულ ნეირონებს შორის, რა ენაზე ლაპარაკობენ ნეირონები, აი მაშინ როდესაც ჩვენ განვიხილავთ ვიდეო რესურს, რომელიც ჩვენ უკვე ვნახეთ და ერთი ნეირონიდან მეორეზე ხდებოდა ნეირომედიატორის საშუალებით ინფორმაციის გადაცემა, სწორედ აი ასეთი ტიპის შეკითხვები შეიძლება დავსვათ. რა სახით გადადის ინფორმაცია ერთი ნეირონიდან მეორეზე, რისგან შედგება რეფლექსური რკალი და როგორც უკვე თქვით, გვაქვს შესაბამისი რესურსი, რა ფუნქციას ასრულებს მისი თითოეული კომპონენტი, რა დიაგნოსტიკური მნიშვნელობა აქვს ახალშობილისთვის მუხლისა და სხვა რეფლექსების შემოწმებას. მეორე ნაბიჯზე მუშავდება დანარჩენი შეფასების კრიტერიუმები, რომელიც ეხება სამიზნედზე ჯანმრთელობას და დაავადებას. ამ შემთხვევაში ყურადღებას ვამახვილებთ უფრო დაავადებაზე, რომელზეც საუბარი იყო კომპლექსურ დავალებაში, ეს არის პოლიომიელიტი. ესეც რა თქმა უნდა არის ჩადებული საინფორმაციო ტექსტის სახით და შეგიძლიათ ნახოთ ან კლასში დაამუშავებინოს თქვენ მოსწავლეებს, ან მისცეთ როგორც საშინაო დავალება, დამუშავდეს აღნიშნული საინფორმაციო ტექსტი სხვადასხვა მეთოდის გამოყენებით, ეს შეიძლება იყოს მარკირების მეთოდი და სხვადასხვა. გავაგრძელოთ საუბარი და მოდით აქვე ვნახოთ აქტივობა, რომელსაც გთავაზობთ. შესაბამისად აქტივობა ეს არის საინფორმაციო ტექსტის დამუშავება და ასეთი ტიპის შეკითხვები შეიძლება დავსვათ ამ დროს. რა იწვევს პოლიომიელიტს, როგორია მისი მოქმედების მექანიზმი, რა სიმპტომები ახასიათებს მას, რატომ ფერხდება პოლიომიელიტით დაავადებული ადამიანის მოძრაობა, რატომ არის მნიშვნელოვანი პოლიომიელიტზე ვაქცინაცია და კიდევ ერთხელ ყურადღებას ვამახვილებ სწორედ აქედან გამომდინარე და ზოგადად
თემაც ძალიან საინტერესოა და საკითხი, არამხოლოდ ვაქცინაციის გამო, თუმცა ვაქცინაცია დღეს მეტად აქტუალური თემაა და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსწავლეებისთვის აღნიშნული კომპლექსური დავალების განხორციელება. Მოდით ახლა ვისაუბროთ იმაზე, თუ რა ხდება მას შემდეგ, როდესაც მოსწავლე წარადგენს პროდუქტს, ამ შემთხვევაში ვიდეო მიმართვას. Აუცილებლად უნდა დავსვათ თვით შეფასებაზე გამიზნული კითხვები, კითხვები, რომლებიც მოსწავლეს დააფიქრებს სწავლების პროცესზე, დააფიქრებს იმაზე, თუ რა გააკეთა, რა ვერ გამოუვიდა ისე, როგორც გეგმავდა და რისი გაუმჯობესება მოუწევს მომავალში. Აღწერე, როგორ წარმართე დავალებაზე მუშაობის პროცესი, აღწერე რა პროდუქტის შექმენი, რა საკითხს შეეხება შენ მიერ მომზადებული დავალება, ახსენი რატომ შექმენი პოსტერი, რისი თქმა გინდოდა მისი საშუალებით, შენი აზრით ვინ უნდა დაინტერესდეს შენ მიერ შექმნილი კომპლექსური დავალებით და რატომ, რა დაბრკოლებებს წააწყდი დავალებაზე მუშაობის პროცესში, რას გააკეთებდი სხვაგვარად ახლა რომ იწყებდი დავალებაზე მუშაობას. Აღნიშნული კითხვა მეტაკოგნიტური უნარების გამომუშავებაზე მუშაობს ძალიან კარგად. მსგავსი ფორმის ან შინაარსის დავალება სხვა დროს თუ შეგისრულებია, შენი აზრით რით გავს და რით განსხვავდება შენი დავალება შენი თანაკლასელების ნაშრომებისგან. დამერწმუნებით, რომ მართლაც მნიშვნელოვანი შეკითხვებია, შეგიძლიათ ამ შეკითხვებიდან მხოლოდ რამდენიმე გააჟღეროთ მოსწავლესთან, თითოეულ მოსწავლესთან. Ეს იქნება ნამდვილად წინაპირობა იმისა, რომ შემდეგში უკვე მოსწავლეები კიდევ უფრო კარგად და გამართულად წარსდგებიან მომდევნო კომპლექსური დავალების განხორციელების დროს კლასის აუდიტორიის წინაშე. Რაც შეეხება შეფასებას მოსწავლეებისას, ხდება განმავითარებელი შეფასება, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე, როდესაც დასრულდება კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა, შემაჯამებელი განმავითარებელი კომენტარი აუცილებლად უნდა მოყვეს ამ ყველაფერს და ისევ შეფასებას რომ დაუბრუნდეთ, შეფასება ხდება სოლო ტაქსონომიით, რომლის საშუალებითაც ხდება განსაზღვრა თითოეულ სამიზნე ცდებასთან მიმართებით, თუ რა დონეზე იმყოფება მოსწავლე. შეგახსენებთ, რომ მოცემულია მარჯვენა სვეტში სოლო ტაქსონომიის დონეები. ყველაზე მარტივი პრესტრუქტურული დონე, ყველაზე რთული, ყველაზე მაღალი შეიძლება ითქვას, ეს არის აბსტრაქტული დონე. მას შემდეგ, როდესაც განსაზღვრავთ, თუ რა დონეზეა თითოეული მოსწავლე, თითოეულ სამიზნე ცდებასთან მიმართებით, ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, საგაკვეთილო პროცესს და ვცდილობთ, რომ ისეთი აქტივობები, ისეთი რესურსები შევთავაზოთ, რომ მომდევნო ჯერზე, როდესაც ისევ მოგვიწევს იგივე სამიზნე ცდებასთან მიმართებით, გავზომოთ, თუ რა დონეზეა მოსწავლე, მოსწავლემ გადაინაცვლოს შედარებით მაღალ საფეხურზე. თუ ის იყო პრესტრუქტურულ დონეზე, გადავიდეს უნი ან მულტისტრუქტურულ დონეზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება ზოგადი ხასიათის რეკომენდაციებს, რაც უნდა გავითვალისწინოთ არამხოლოდ აღნიშნულ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში, არამედ საერთოდ. ეს არის რეკომენდაციები სწავლასწავლებლის პროცესისთვის. Აქტიური სწავლება. Აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ არც ერთი ბავშვი არ იყოს პასიურ მდგომარეობაში. Მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ გავააქტიუროთ მოსწავლეები, აღძრათ მათში მოტივაცია. Მოსწავლე თვითონ გახდეს აღმომჩენი, მასწავლებელი იყოს ფასილიტატორი. Აუცილებლად წინარე ცოდნაზე დაყრდნობით უნდა მოხდეს ახალი ცოდნის გადაცემა და ახალი ცოდნა უნდა დაშენდეს აუცილებლად ძველზე. სწავლის სწავლას რაც შეეხება, ჩემი აზრით მნიშვნელოვანია მოსწავლეებს შევთავაზოთ პირდაპირი სახით ის მეთოდები, რომლებიც მათ დაეხმარებათ, რომ უკეთ ისწავლონ შემდგომში, ვასწავლოთ თუ როგორ უნდა ისწავლონ მათ. ასევე მნიშვნელოვანია შეკითხვები, რომლებიც ცოდნისამივე კატეგორიაზე იქნება მიმართული. რაც შეეხება ორგანიზებას და ურთიერთდაკავშირებას, ჩვენ ეს ზემოთაც ვახსენეთ, მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ცოდნის და უნარების შერწყმა, ძველ ცოდნაზე ახალი ცოდნის დაშენება.
ინკლუზიურ განათლებას და დიფერენცირებულ მიდგომასაც დიდი ყურადღება ეთმობა, როდესაც საუბრობთ კომპლექსური დავალებების დანერგვაზე. მნიშვნელოვანია, რომ კომპლექსური დავალებების ადაპტირება მოხდეს თუ ამისი საჭიროება, განსაკუთრებით არ უნდა დაგვავიწყდეს სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეები. რაც შეეხება რეკომენდაციებს განმავითარებელი შეფასებისთვის, მნიშვნელოვანი რეკომენდაციები გვაქვს თქვენთვის. Არ უნდა გავმიჩნოთ სწავლებისა და შეფასების პროცესი. Არ უნდა დაველოდოთ აუცილებლად იმ მომენტს, როდის დასრულდება კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა და როდის წარადგენენ მოსწავლეები პროდუქტს. ჩვენ მიმდინარეობის პროცესშიც უნდა მივცეთ მოსწავლეებს განმავითარებელი უკავშირში. კავშირი ეს შეიძლება იყოს სიტყვიერი, ეს შეიძლება იყოს წერილობითი განმავითარებელი უკავშირი და ეს იქნება წინაპირობა იმისა, რომ როდესაც მოხდება შემაჯამებელი განმავითარებელი შეფასება შეიძლება ითქვას, ანუ შეფასება, რომელსაც შემდეგ მოყვება შემაჯამებელი განმავითარებელი კომენტარი, დავინახავთ, რომ მოსწავლეები იქნებიან უფრო მაღალ დონეზე, შეიძლება ითქვას სოლო ტაქსონომიის დონეების მიხედვით და უფრო კარგ შედეგებს გვაჩვენებენ. როგორ შეირჩეს რესურსების საგნისთვის? Აუცილებლად უნდა იყოს მოსწავლეთა ასაკზე, საჭიროებებზე, ინტერესებზე მორგებული და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სახელმძღვანელო არის ერთ-ერთი და არაერთადერთი რესურსი. რაც შეეხება რეკომენდაციებს მშობელთა ჩართულობის უზრუნველყოფისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ და დავინახოთ აუცილებლობა მშობელთა ჩართულობისა, რადგან ისინი მოგვაწვდიან ისეთ ინფორმაციას, რომელიც ჩვენთვის ფასდაუდებელი იქნება. Როგორც წესი, მშობლები ხედავენ თუ როგორ ასრულებენ მათი შვილების საშინაო დავალებას, რა დროს უთმობენ ამ დავალებას. ხანდახან უფრო გახსნილებიც არიან მშობლებთან და საუბრობენ თუ რა უჭირთ, რა პრობლემები აქვთ და მას შემდეგ, რაც მშობლები ამ ინფორმაციას ჩვენამდე მოიტანენ, ჩვენ უფრო კარგად დავგეგმავთ საგაკვეთილო პროცესს და მოვარგებთ თითოეული მოსწავლის საჭიროებას. რაც შეეხება რეკომენდაციებს დისტანციური სწავლებისთვის, სასწავლო პროცესის წარმართვას გარკვეულწილად შეიძლება შეფერხებები ახლდეს, მაგრამ ეს გამოწვევა ჩვენთვის ერთგვარი დადებითი კუთხით უნდა შემოვატრიალოთ, მე ვფიქრობ, და უნდა გამოვიყენოთ პროცესი იმისთვის, რომ საგაკვეთილო პროცესი გავამრავალფეროვნოთ სხვადასხვა აქტივობებით. მოსწავლეებს შევთავაზოთ მრავალფეროვანი რესურსები და დისტანციური სწავლება ამის საშუალებას ნამდვილად იძლევა. სასწავლო პროგრამები ხანდახან ითხოვს მოდიფიცირებას, როდესაც დისტანციურ სწავლებაზე ვსაუბრობთ, და გადახედვას სკოლის საორგანიზაციო კულტურას, რაც შეეხება უმნიშვნელოვანესი და ერთ-ერთი უმთავრესია, რადგანაც დისტანციური სწავლების დროს კომპლექსური დავალებების დანერგვის პროცესში მოსწავლეებს, მასწავლებლებს უწევთ მჭიდრო თანამშრომლობა კათედრაზე და არა მხოლოდ გამოცდილების გაზიარება ერთმანეთისთვის, და ეს არის ნამდვილად წინაპირობა იმისა, რომ უკეთესად წარიმართოს სწავლების პროცესი. Მადლობა მოგახსენებთ ყურადღებისთვის. შეკითხვების შემთხვევაში გთხოვთ დამიკავშირდეთ და ერთად გავარჩიოთ აღნიშნული. Მე კი დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.